Apple არის ბევრისთვის უსაყვარლესი და ნომერ პირველი კომპანია, თუმცა ბევრსაც ძულს, მაგრამ ფაქტია, რომ მას ყველა იცნობს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია ბაზარზე. ეს ვიდეო ეხება სწორედ მის ისტორიას და არსებიდან დღემდე, ასე რომ ჩაუჯექი, იქნება ძალიან ბევრი საინტერესო ფაქტი და პასუხი კითხვებზე, რომლებიც ამ კომპანიის ირგვლივ დიდი ხანია ქართულ ინტერნეტ სივრცეში ტრიალებს. Компания დაარსდა 1976 წლის 1 აპრილს სტივ ჯობსის, სტივ ვოზნიაკის და რონალდ უეინის მიერ. თუმცა ამ უკანასკნელს საკუთარი მოგვარებისგან განსხვავებით არ აღმოაჩნდა ბიზნეს ალბო, ჩათვალა რომ ეს იყო რაღაც იდიოტიზმი, არა მისგან არაფერი კარგი არ გამოვიდოდა და ამიტომ კომპანიის დაარსებიდან სულ რაღაც ორ კვირაში საკუთარი 10%-იანი წილი უკან გამოისყიდა სასაცილო $2,300. ეს 10% კი, რომელიც მან $2,300 გამოისყიდა, დღეს იქნებოდა 36 მილიარდის ღირებულების, ასე რომ ეს ადამიანი ალბათ სამართლიანად შეიძლება ჩაითვალოს ყველაზე უიღბლო იდიოტა დედამიწის ზურგზე. ერთადერთი, რისი გაკეთებაც ამ ადამიანმა ორკვირიან პერიოდში მოასწრო კომპანიისთვის, ეს იყო Apple-ის პირველი მახინჯი, ამაზრენი და ფუ ტიპის ლოგო, რომელიც მან საკუთარი ხელით დახატა. Როგორც ლოგოდან ხედავთ, კომპანიის პირვანდელი დასახელება იყო Apple Computer. იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ მაინც და მაინც Apple, ბევრი ლეგენდა არსებობს, თუმცა როგორც უშუალოდ კომპანიის დამაარსებლები ამბობენ, საქმე იყო შემდეგში. კომპანიის სახელის მოსაფიქრებლად მათ ჰქონდა ძალიან შეზღუდული დრო და ერთადერთი მოთხოვნა, რაც უნდა დაეკმაყოფილებინა კომპანიის სახელს, ის იყო, რომ ტელეფონების ნომრების წიგნაკში, რომელსაც ადამიანები სასრული კონტაქტის საპოვნელად იყენებდნენ ინტერნეტის ნაცვლად 70-იან წლებში, დასახელება უნდა ყოფილიყო სიაში უფრო პირველი, ვიდრე კომპანიის, რომელსაც სახელად ერქვა Atari. Apple სწორედ კომპანია Atari-ისთვის უნდა გაეწია კონკურენცია. გამომდინარე იქედან, რომ დრო ჰქონდა ძალიან შეზღუდული და ვარიანტები კი იყო საკმაოდ მწირი, არჩევანი შეჩერდა Apple-ზე იმ ელემენტარული მიზეზის გამო, რომ Steve Wozniacki ძალიან უყვარდა. რაც შეეხება კომპიუტერ სახელწოდებაში, აქ საქმე გაცილებით მარტივია, კომპანია Apple Computers უნდა ეწარმოებინა მხოლოდ და მხოლოდ კომპიუტერები. Apple Computers-ის პირველი პროდუქტი იყო კომპიუტერი სახელად Apple Computer 1, ანუ Apple-ის პირველი კომპიუტერი. ამ კომპიუტერებს საკუთარი ხელით აწყობდა Steve Wozniacki Steve Jobs-ის მშობლების გარაჟში. სხვათაშორის Steve-ი ნაშვილებია და ნუ ეს ხალხი მისი ბიოლოგიური მშობლები არ ყოფილა, ანუ ვის გარაჟში წпатულობდნენ. Apple Computer 1 წარმოადგენდა მხოლოდ დედადაფას, რომელსაც არ ჰქონდა корпуსი, დინამიკი, მაუსი, კლავიატურა, ეკრანი, დისკი წამკითხველიდან ჩვენთვის ნაცნობი სხვა კომპონენტები, თუმცა იმ პერიოდში არ არსებობდა ცნება პერსონალური კომპიუტერი, კომპიუტერებს იყენებდნენ მხოლოდ პროფესიონალები თავიანთი პროფესიული საქმიანობისთვის და ნებისმიერ მსურველს, რომელსაც უნდა ჰქონოდა კომპიუტერი, თვითონ უნდა შეერჩია და საკუთარი ხელით აეწყო მისთვის სასურველი კომპიუტერი. ამ ყველაფრის ფონზე კი Apple Computer 1, რომელსაც სრულიად დასრულებული და გამართული დედადაფა მაინც ჰქონდა, ითვლებოდა რევოლუციურ მოწყობილობად, რამაც მოხიბლა პოლ ტერლი, მსოფლიოში პირველი კომპიუტერული მაღაზიის მეპატრონე და მან სტევებს დაუკვეთა 51 ერთეული Apple Computer 1, რომელსაც ის მათგან ყიდულობდა $500 და ყიდდა $666. სხვათაშორის ეს უცნაური ფასი უშუალო Steve Jobs-ის იდეა იყო. Steve-ის სატანისტი არ ყოფილა, ის ფ***ი იყო, რომელსაც ნივთებისთვის უცნაური ფასების დადება უყვარდა. ჯამში გაიყიდა 600 ერთეული Apple Computer 1, რაც ძალიან დიდი რიცხვია იმ ეპოქისთვის, თუმცა ეს არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ Apple სწრაფი ტემპებით განვითარებულიყო, ამიტომაც 1977 წლის თებერვალში კომპანია Apple Computer-ი გახდა სააქციო საზოგადოება, რითაც მან მიიღო $640,000 ინვესტიცია. ამავე წელს Apple-მა გამოუშვა ახალი პროდუქტი Apple Computer 2, რომელიც შეიძლება ითქვას იყო თანამედროვე კომპიუტერის წინაპარი. ამ მოწყობილობას გააჩნდა корпуსი, მაუსი, კლავიატურა, ხმა, ორი დისკის წამკითხველი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მსოფლიოში პირველი ფერადი ეკრანი. ამავე წელს შეიცვალა რონალდ უეინის ნაჯღაბნი და ლოგო მიიღო ჩვენთვის კარგად ნაცნობი ფორმა, თუმცა ეს ლოგო იყო ცისარტყელის ფერებში. დარწმუნებული ვარ, ეს ლოგო გინახავთ კიდეც და ამ ლოგოს გარშემო არსებობს ესეთი აზრი, რომ ესეთი ლოგოთი Apple-ი მხარს უჭერდა LGBT მოძრაობას, თუმცა ეს არ შეესაბამება რეალობას და ასეთი ფერებით Apple-ს უნდოდა ყურადღების გამახვილება იმაზე, რომ Apple Computer 2 იყო ფერადეკრანიანი მოწყობილობა. Apple Computer 2 აღმოჩნდა ლეგენდარული მოწყობილობა და სწორედ მან მოუტანა Apple-ს მსოფლიო ცნობადობა და აღიარება. მას Apple 16 წელს განმავლობაში სხვადასხვა მოდიფიკაციით უშვებდა და საერთო ჯამში 5 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაყიდა.
1980 წელს ინგლისისთვის ეფუმა დაანონსა ახალი ნულიდან შექმნილი კომპიუტერი, ეს იყო კომპიუტერ 3, თუმცა დათქმული დროისთვის ვერ მოახერხა ეფუმა ამ კომპიუტერის დასრულება და მოწყობილობის რილიზი ნოემბრისთვის გადადო, რომ დამთხოვდა ახალი წლის აქტიური გაყიდვების პერიოდს. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ნოემბერში ეფუმა მართლაც დაიწყო ამ კომპიუტერის გაყიდვა, რეალურად ეს კომპიუტერი არ იყო მზად და მათი 20% საერთოდ არ ირთვებოდა, რაც შეეხება იმ 80%-ს, რომელიც პლუს მინუს ჩაირთო, ნუ მათი დიდი ნაწილი ჩართვიდან 5 წუთში ფუჭდებოდა. ასევე ხალხს არ მოსწონდა ძალიან ის ფაქტიც, რომ ეფ კომპიუტერ 3-თან არ იყო თავსებადი ეფ კომპიუტერ 2-ისთვის განკუთვნილი არც ერთი პროგრამა, რომელსაც ხალხი უკვე დიდი ხანია შეეჩვია და მოსწონდა. ამ ყველაფრის ფონზე ფასი იყო ძალიან მაღალი და ამიტომ ამ კომპიუტერის გაყიდვები ჩავარდა. ეს იყო სრული კრახი. 1983 წელს ეფლი იძულებული გახდა შეეწყვიტა ეფ კომპიუტერ 3-ის წარმოება, თუმცა ამ მომენტისთვის გაყიდული ჰქონდა სულ რაღაც 75,000 ერთეული ეფ კომპიუტერ 3, ხოლო ეფ კომპიუტერ 2-ის გაყიდვები 1,300,000 ერთეულს წარმოადგენდა. ეფ კომპიუტერ 2-ის გაყიდვები, როგორც უკვე აღნიშნე, გაგრძელდა ამის შემდეგაც და ჯამში 5 მილიონი ეგზემპლარი გაიყიდა. ამ ძალიან ცუდ სიტუაციაში კომპანიისთვის და ცუდ ეპოქაში სტივ ვოზნიაკი მოყვა ავიაკატასტროფაში და ჯანმრთელობის მიზეზების გამო იძულებული გახდა სტივ ჯობსი ესეთ კრიზისულ მომენტში მარტო დაეტოვებინა. ეფ კომპიუტერ 3-ის კრახით შეშფოთებულმა სტივმა სიტუაციის გამოსასწორებლად შექმნა ახალი კომპიუტერი ეფ ლიზა, რომელსაც იმ დროისთვის გააჩნდა საუკეთესო ტექნიკური მახასიათებლები და ამას გარდა ლიზა იყო პირველი კომპიუტერი, რომელსაც ჰქონდა ვიზუალური ინტერფეისი. მართალია, ეს მოწყობილობა ყველა გაგებით იყო იდეალური, მაგრამ სტივმა რატომღაც გადაწყვიტა, რომ 10,000 დოლარი საკმაოდ ნორმალური და მისაღები ფასი იყო, რის გამოც ამ კომპიუტერის გაყიდვები, რომელსაც სტივმა საკუთარი ქალიშვილის სახელი ლიზა უწოდა, კრახით დასრულდა. ამდენი წარუმატებლობის შემდეგ სტივის, როგორც ხელმძღვანელის რეპუტაცია ძალიან დაეცა აქციონერების თვალში, ამიტომ სიტუაციის გამოსასწორებლად მან გადაწყვიტა კომპანიაში სამუშაოდ მოეწვია პეფსის გენერალური დირექტორი ჯონ სკალი, რომელიც იმ პერიოდში საუკეთესო მარკეტინგის სპეციალისტად ითვლებოდა. სტივი თვლიდა, რომ ისინი ერთად მოახერხებდნენ ნებისმიერი პროდუქტის ნებისმიერ ფასად გაყიდვას. დიდხნიანი მოლაპარაკებების შემდეგ სტივმა მოახერხა და სკალი გადმოიყვანა ეფლში სამუშაოდ, თუმცა განსხვავებული შეხედულებების და ხასიათების გამო მათ ჰქონდათ მუდმივი კონფლიქტი. 1984 წელს ეფმა გაყიდვაში ჩაუშვა სტივის ხელმძღვანელობის ქვეშ შექმნილი ლეგენდარული მაკინტოში, რომელიც იმდენად მოთხოვნადი და გაყიდვადი მოდელი გახდა, რომ მასზე არსებული მოთხოვნის დაკმაყოფილებას ეფლი ფიზიკურად ვერ ახერხებდა. თუმცა ეს ყველაფერი არ აღმოჩნდა საკმარისი და 1985 წელს უშუალოდ სკალის გავლენით, რომელიც ჯობსმა თვითონ მოიწვია კომპანიაში სამუშაოდ, სტივი გამოაგდეს კომპანიიდან, რომელიც მან თვითონ შექმნა. ეფლიდან გამობუნძულებულმა ჯობსმა დააარსა ახალი კომპანია Next Computer, რომელიც რა თქმა უნდა აწარმოებდა კომპიუტერებს, მაგრამ სტივის ძალიან მომატებული მადის და შესაბამისად არაადეკვატურად მაღალი ფასების გამო ამ კომპანიის გაყიდვები ძალიან ცუდად წავიდა და სტივი საერთოდ იძულებული გახდა შეეწყვიტა კომპიუტერების წარმოება და მან მუშაობა დაიწყო საკუთარ ოპერაციულ სისტემაზე სახელწოდებით Next Step OS. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, სტივის განთავისუფლების შემდეგ ეფლის საქმეები არ გაუმჯობეს და სიტუაცია მუდმივად უარესდებოდა, ვარდებოდა აქციების ფასი, არ იყო არანაირი ინოვაცია და სხვა უამრავი პრობლემაც, რასაც მოყვა ის, რომ კომპანიიდან განთავისუფლეს ჯო სკალიც, რომელმაც თავის დროზე სტივს დაატოვებინა საკუთარი შექმნილი კომპანია. შემდეგი 11 წლის მანძილზე სიტუაცია არანაირად არ შეცვლილა, მიუხედავად იმისა, რომ კომპანიის მმართველი ადამიანები ძალიან ხშირად იცვლებოდნენ და 11 წლის შემდეგ, ანუ 1986-ში, ეფმა მიიღო გადაწყვეტილება დირექტორის პოზიციაზე დაებრუნებინა ისევ სტივ ჯობსი. გადირექტორებულმა ჯობსმა, რაც პირველი გააკეთა, ეს იყო საკუთარი კომპანია Next-ი, შეიძინა 430 მილიონ დოლარად, რითაც ის კიდევ უფრო გამდიდრდა, ხოლო კომპანია ეფმა საკუთრებაში მიიღო სტივის მიერ შექმნილი ოპერაციული სისტემა Next Step OS-ი, რომლის ბაზაზეც უკვე მომავალში მან შექმნა საკუთარი უნიკალური ოპერაციული სისტემა macOS-ი. ჯობსის დაბრუნებასთან ერთად კომპანიაში იწყება რადიკალური ცვლილებები. 96-დან 98 წლამდე კომპანიიდან განთავისუფლებული იქნა 300,000 თანამშრომელი, როგორც იქნა მიხვდნენ და შეამცირეს არსებულ მოწყობილობებზე ფასები და გამოუშვეს ახალი მოწყობილობებიც, როგორც პროფესიონალებისთვის, ასევე არაპროფესიონალებისთვის, მისაღებ და ადეკვატურ ფასებში. 98 წელს კომპანიამ გამოუშვა მისი პირველი iMac-ი სახელწოდებით G3, რომელიც იყო იმდროინდელი მონიტორის კორპუსში ჩაკვეტებული სრულფასოვანი კომპიუტერი და ამ მოწყობილობამ იმხელა აჟიოტაჟი მოიწვია, რომ iMac G3 გახდა ეფლის ყველაზე სწრაფად გაყიდვადი მოდელი. 2001 წელს კომპანიამ წარმოადგინა პირველი მუსიკალური პლეერი სახელწოდებით iPod-ი, რომელიც კასეტიანი კონკურენტების ფონზე იყო იმდენად დახვეწილი და ელეგანტური, რომ თითქოს მომავლიდან იყო მოვლენილი. ბუნებრივია, მოწყობილობა მოზარმაზარი პოპულარობა მოიპოვა და გახდა გაყიდვების ჰიტი.
2003-ში შეიქმნა iTunes Store, რომლის რევოლუციურობას მდგომარეობდა იმაში, რომ შესაძლებელი იყო სიმღერების თითო-თითო ყიდვა და არამთელ ალბომებად, როგორც მანამდე ხდებოდა სხვა მსგავს სერვისებზე. Apple-ის გათვლებით, პირველი 6 თვის მანძილზე მათ უნდა გაიყიდათ მილიონი სიმღერა, მაგრამ მილიონი სიმღერა გაიყიდა სერვისის ჩართვიდან სულ რაღაც 6 დღეში. 2007 წელს გამოდის პირველი iPhone, რომელიც იყო გადატრიალება მობილური ტელეფონების ბაზარზე და ამავე წელს კომპანია უკვე ოფიციალურად იწვევს სახელს Apple Computer-დან Apple-ზე. I just take my finger and I scroll. Horiatas Tower Mirzawa Chedl, which I told us was a Trelly notebook in MacBook Airi, the Amawitz Els, Kamom Semlova, PC World, as a Helips iPhones, no mere Pirwell, well as a Sasargebo technology, video service full of shimdig. Horiatas Achigamosuma Media Device, my iPad, Marnahuli popular of a Moipawa, the Chemi Mokarzali Uliazrit, Planchet of his Bazar, the iPad, Tremdo Concurrentoa, as a Horiatas Achi Mobile Review, comma, iPhone, not Hida Sahela, Saukatas smartphone. 2011-ში გამოდის iPhone 4-ის გაუმჯობესებული ვერსია iPhone 4S-ი, რომელიც ფაქტიურად იმეორებს წინამორბედის წარმატებას და აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ iPhone 4S-ის პრეზენტაციიდან ორ კვირაში გარდაიცვალა Steve Jobs-ი 56 წელს ასაკში, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესების გამო. Და ესეთნაირად გამოდის, რომ iPhone 4S-ი იყო Steve Jobs-ის ბოლო პროდუქტი. Მისი გარდაცვალების შემდეგ მისი თანამდებობა დაიკავა ფ***ასმა Tim Cook-მა და ამ ცვლილებასთან ერთად, რა თქმა უნდა, შეიცვალა კომპანიის პოლიტიკა. Ბევრი დღემდე მიიჩნევს, რომ Steve-თან ერთად მოკვდა კომპანია Apple და რომ მისი გარდაცვალების შემდეგ კომპანიას არ ქონია არანაირი ინოვაცია და საერთოდ არასწორი მიმართულებით განვითარდა. თუმცა მეპირადად არ ვიზიარებ ამ მოსაზრებას და მოდით განვიხილოთ ახლა როგორ განვითარდა კომპანია Apple Steve-ის გარდაცვალების შემდეგ. 2012 წელს კომპანია Apple გახდა ყველაზე ზვირადღირებული კომპანია. 2013-ში Apple-მა პირველმა დაიწყო 64-ბიტიანი სერიული პროცესორების წარმოება ARM არქიტექტურაზე სახელწოდებით Apple A7. 2014-ში Apple-მა გაყიდვაში ჩაუშვა კომპანიისთვის პირველი ჭკვიანი საათი Apple Watch. მართალია, ბაზარზე ეს მოწყობილობა არ იყო ახალი ან რევოლუციური, მაგრამ როგორც iPad-ი მიმაჩნია, რომ ეს იყო უკვე არსებული იდეების საუკეთესო რეალიზაცია და ბაზარზე ფიქრობ ის დღემდე საუკეთესო, რასაც Apple-ის სხვა პროდუქტებზე პირადად მე არ ვიტყოდი. 2016 წლის უმნიშვნელოვანესი მოვლენა ალბათ ევროკომისიის მიერ Apple-ის დაჯარიმება გახდა რეკორდული თანხით 13 მილიარდი ევროთი კანონიერი კონკურენციის წესების დარღვევის გამო ევროკავშირის ტერიტორიაზე. 2016-დან დღემდე Apple-მა ბუნებრივია განაახლა არსებული მოწყობილობები და გამოუშვა რამდენიმე ახალიც, რომლებიც ჩემი აზრით თქვენს ყურადღებას არც იმსახურებს. 2019 წლამდე შეიძლება ითქვას გლობალური არაფერი შეცვლა, კომპანია განაგრძობდა სტაბილურ ზრდას. 2019-ში Apple-მა ერთხელაც შეცვალა პოლიტიკა და გადაწყვიტა გამოემუშავებინა მეტი ონლაინ სერვისებით. მათ წარმოადგინეს სტრიმინგ სერვისი Apple TV Plus, ონლაინ გეიმინგ სერვისი Apple Arcade და ჟურნალ-გაზეთების საკითხავის სერვისი Apple News Plus. რა თქმა უნდა, ყველა ეს სერვისი ფასიანია გამოწერის სტილში, ანუ სერვისი სარგებლობისთვის იხდი ერთი თვის ან ერთი წლის ღირებულებას და ვადის გასვლის შემდეგ სერვისი ავტომატურად გაგრძელდება, თუ სერვისზე მიმულ ბარათზე არის საკმარისი თანხა. 2020-ში წარმოადგინა მსოფლიოში პირველი 5 ნანომეტრიანი ჩიპი ARM64 არქიტექტურაზე და დაამყარა სიხარბის და მომხმარებლის ფეხებზე დაკიდების ახალი რეკორდი. მოგესალმებით Apple Store-ში, რით შემიძლია დაგეხმაროთ? გამარჯობა, iPhone 12-ის შეძენა მინდა 512 GB-იანის თუ გაქვთ? დიახ, ჯამში იქნება 6299 ლარი. იქნება შეიძლება ახალი დამტენი თქვენი ახალი iPhone-ისთვის. მოიცა რა, ტელეფონს დამტენი არ მოყვება? არა, იგივე მიზეზით, რა მიზეზითაც iPhone-ს არ მოყვება Airbuds-ები, არ მოყვება დამტენიც, იმიტომ რომ ჩვენი მოხმარებლების უმეტესობა გადმოდის ძველი მოდელის iPhone-ებიდან და iPhone 12-ზე, ამიტომ მისედაც აქვს ძველი დამტენი. კი, მაგრამ ჩემს დამტენს არ აქვს შესაძლებლობა დატენოს iPhone-ი 20 ვატის სისწრაფით. ჩვენ ელჩი ზრუნავთ გარემოზე და არ ვამუშავებთ ზედმეტ ბუნებრივ რესურსებს, როგორიც არის პლასმასი ახალი დამტენების დასამზადებლად, რომლებიც მაინც დასაცავს კარადაში მოხდება, იმიტომ რომ ჩვენს მოხმარებლებს უკვე აქვს ძველი iPhone-ის დამტენი. კი, მაგრამ მე გამოვიყენებ, იმიტომ რომ ეს დამტენი სპეციალურად iPhone 12 Pro-სთვის არის შექმნილი და შეუძლია მიაწოდოს ტელეფონს იმდენი ვატი, რამდენი ვატის მიღებას შეუძლია iPhone-ს ძველი დამტენისგან განსხვავებით. iPhone 12-ში ერთ-ერთი მთავარი სიახლე და გამოჯობესება ის ხომ არის, რომ ძველი მოდელისგან განსხვავებით ამ ტელეფონს შეუძლია და ანუ 20 ვატი სიმძლავრე. ესე იგი ლოგიკურად ტელეფონს უნდა მოყვებოდეს ეს დამტენი. ხო და გამოაყოლეთ დამტენი ტელეფონს. დამტენები იყიდება ძალზე. თავი იგივე სიტუაციაში მგონია, როცა უბრალოდ მონიტორის სადგმაში 999 ლარი გადავიხადე, ტრანსპორტირებაში 274 ლარი და ეს ყველაფერი კიდევ ზემოდან გამოვაჯი. კარგი, ჯანდაბას და რა ღირს ეს დამტენი?
99 ლარი და 99 თეთრი. რა? 100 ლარი, 99 ლარი და 99 თეთრი. კარგი და ანუ დამტენი, რომელიც ახლა უნდა ვიყიდო, დევს ცალკე ყოჩი, ცალკე მოყვება ინსტრუქცია და საგარანტიო ქაღალდი. აბა ბუნებას ვფრთხილდებით, არ გვინდა ზედმეტი რესურსი გამოვიყენოთ და ზედმეტად დავანაგვიანოთ ბუნებაო. ასე ხო უფრო მეტი რესურსი დახარჯეთ და უფრო დააზიანეთ ბუნება, ვიდრე იმ შემთხვევაში, რომ ეს დამტენი უბრალოდ ტელეფონთან ერთად ყოჩი ჩაგედოთ. თან ეს დამტენი აშკარად არ არის 20-ვატიანი, 5-ვატიანი დამტენია. დია, 20-ვატიანი დამტენის ფასი 129 ლარი და 99 თეთრი. არ მჯერა რომ დამატებით ხანხას მახდებინებთ იმაში, რაშიც უკვე 6299 ლარი გადავიხად. Apple-ის ლოგოსტიკერი ხომ არ მოგაკრათ, უფასოა. შულჩემო, სამი iPhone-ი ჩამიყარე და დამტენებით რა. რა შეიძლება თქვა შეჯამების სახით. Apple არის კომპანია, რომელმაც გარაჟიდან დაიწყო, დღეს არის უზარმაზარი კორპორაცია და მისი მთავარი მიზანი, როგორც ნებისმიერი სხვა უზარმაზარი კორპორაციის, არის მეტის გამომუშავება და ამისთვის ისინი არერიდებიან ბინძურ თამაშსაც. ისტორია, რომელიც დღეს მოვისმინეთ, შეიძლება ითქვას, არის Apple-ის თეთრი მხარე, თუმცა არსებობს შავი, ბინძური, ძალიან ბინძური მხარეც. Და ამ ვიდეოში მოცემული ინფორმაციისგან განსხვავებით ამ Apple-ის ბინძური და შავი მხარის შესახებ ინფორმაციის ამოკითხვა ნამდვილად არ შეიძლება ვიკიპედიაში და თუ ეს თემა არის თქვენთვის საინტერესო, დაწერეთ კომენტარებში ბნელი მხარე და მე ვეცდები შემოგთავაზოთ ვიდეოს მეორე ნაწილიც. ასევე მინდა გთხოვოთ, რომ კომენტარებში დაწეროთ თქვენი საყვარელი ვიდეო თამაში ან ფილმი, რომელშიც ფიგურირებს ხელოვნური ინტელექტი, იმიტომ რომ ჩემი შემდეგი ვიდეოს თემა ეხება ხელოვნური ინტელექტს და მე ვისურვებდი ამ ვიდეოში გამომიყენებინა თქვენთვის საყვარელი თამაშები და ფილმები და კადრები, რომლებიც ახლოს არის ამ თემატიკასთან. კარგად ბრძანდებოდეთ.